Здравствуйте, дорогие радиослушатели! Сегодня по скайпу мы поговорим с Маркой Судадзе, председателем Ахалтсикского молодежного центра, по поводу новой программы. Здравствуйте, Марка! Расскажите о вашем новом проекте. Что за проект и какие мероприятия по этому проекту вы проводите? Могу сказать, что я очень благодарна вам, что вы можете участвовать в этом проекте. Реабилитационный центр. Этот проект я рисовал хармопле, отхитуяни проект. Я чуяни проект из мизани я рисовал, бертис прыгава, кето там реформы с шесахева, адмосахле убисот, снова добистон не газардот. Матшори сабас, а улеблепшим, что улеблепши, а хагаз дебши. Там я уже смахрим, и до там на хелише бетфу, Какова статистика в регионе? Есть ли у вас данные? И радкмауда, далее мы говорим о левотардеба, регионе смехедвит, да сакартвелос масштабит, а паребец, да сва организации би, ферамдениме организации сколева шева джерет там, а в мочидару санцхе джавахечи, арцисе даушат сахар биелом дгомарио бабуак, смагалита, дорвията самец, храмит и цули сколевис парархмат, санцхе джавахечи, Арасрутлуата, Дана Шаули, Спарсаз Ризит, Месамия Дгильзия, Сарцисе, Даушат, Карги статистика, Тугал Туалистин, Европирвил Адгильзет, Филисия, Даушат, Амеори Адгильзет, Кутайси, Амшен Туаши, Самцхе Джавахети, Самцу Парод, Эсмет Холепсима, Зеро Махал Газдеби, Стуис Арарис, Даушат, Карга Дарарис, Колева Чат, Арегули, Раши, Делеба Сад, Шейлева, Мимартон, Ахал Газдеба, Сакутари, Энергия, Чадуна, Дайха, Харпион садунда ганви тарбленда шесабамисат мат хелиет хобат арасори даушат социалури гаремус гамо арасори экономикури мгомареубис гамо мат хелиет хобат инистус ро моктоне нам рискис факторис пешта чайдинон дана шау.
А вот что должны сделать, чтобы уменьшилась преступность по отношению к несовершеннолетним? Ну, актуальным были аспекты, я не знаю, что мы делали. Хорошо, мы с реформой, мы с трезвым творчеством, да, бадалиан, арги реформа, да, ам реформа, шикарга, дариан, чартули, подоспа организациями, рогурчина, гасак, метасами, цирвасами, прокуратура, мандатури, сам сам хули, дариан, арги, арга, да, мушал, сакан, манат, леблю, секторы, цара, сам тару, секторы, цмаграм, эса, чем и кулевит, и скулева, да, смечават, аре, эса, рисрол, Эртим хривара координирует мушаобан хвайла тавис мимартуле бит мушаобс хвайла тавис сакме сакетебс, маграм садгац координация гуаклия. Чуен гэгват арасамтаробо сектору, чуен згонис дзирбэбс да акциэбс, да чуен гуак даусла, чуен индикаторэби мисахцэй, ромэри цунами вахцэйот, да арвитвалис дзирэб там чуен индикаторэбис мифтэваши даушвэт, ан канацлэбис, колэбис, интересэбс, хширшэм тхэваши хтэбайсэ, хол, чэм кумэни, чэми клуби, чэми джгупи, да кархудэба сколэс интересэбис, арагуакс даушвэт информация, социалури самсахурэби дан, арагуакс информация, прокуратури дан, тасактэура, Тогда сам тухарот, залиан штулат миндинареус, а нам шо онлоба, а сам тахуребо сектор сада прокуратура шорис. Да, има организация псру шорис, ромлевиц, а расрут ромлевиц, да наша узы мушовен. Чуэру конде зэхла, мэ мис мисру, да ушат персоналури монацеме бистарцу, а залиан мишнолуани, а маграм рагацна и да, чуэру конде зэ информация, ром, эспададар, арсебовс, рагаца, конкретури, адам мэ бавшуэби, ромлевиц, ария, рискис факторис, кэш чуэру дава, кетеру შევეცდებით რომ ეს ბავშვები ჩავხდოთ პირველ რიგში ღონისძიებებში. Карда и миса, хоп, зерита да дехла, баше би паравен имитору арапт, диди проценти ти паравен имитору арапт. Амшем тхоаши, ауцилия белияру социалури сарсахуребма, амиевон да превенции зазомебиру, ман баше взрагаца минималури конде, темиспусро му пару арчир да бодесе ха баш ху да ушва взрагаца чир де базари, ам не агван гугунга му и парос маграм. Амшем тхоаши, родесац из баше рчеба социалури гаремос, Мирба, амшем тхоаши хтеба исе ром эс бавши самцухарот дреба данашаулис цина чадинис фактис цинаше да эс бавшеби хшират ипаравен. Амитом фикроб ром ай пирвел рикши координирებულად უნდა ვიმუშაოთ ყველამ აუცილებლად მეორე რიგში აუცილებლად უნდა მოხდეს ყოველწლიური კვლევა და ანალიზი დაუშვათ სკოლებში, სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებს შორის დაუშვათ და რა უნდათ ბავშვებს. აი დაუშვათ, ვიწყებთ რაღაცა პროექტის განხორციელებას, ღონისძიებების განხორციელებას, დაგეგმვას. Арахрос арбитуалист цинеб, тэхла висун да эс голбис цинеба чвэн гвинна тху, ам ахалгаз дэрсун да ра проценти чаэртвэба, хо ама голбис цинеба шеха. Родесат чвэн голбис цинеба цвэг бам твирна дат чэмни организация, чвэни проектис парблэб шхо. Витуалист цинеб тра проценти чаэртвэба эхла, шэйдлэ бам спортул голбис цинеба ши укро бэвли бам шэ пичэ биэртвэбиян видрэ гоэби да ушат дзэрита да тори цитру бам голбис цинеба ши чартвэс периодчи Ничего не происходит, го-го-го, я был проактивный, я был. Сейчас я помню, что надо ламовый кулитура ундать. Другая дахаль газета. Каса кутребит, у нас лицо, чем калаши, чем сколаши, чем сопельши, винарис, избавши, ромлис, твисат, у нас гавакоту. Джоби, я вам, воли себе, беда, пойла кведеба, да актиова, да вегмот, эрти бавши, сиргулив, ромели царис, риски с фактори, спеш, да рагаца, накалеби, шедегебзе, гавидет, ай да ушат, накалеба, помде, ставимо сацонебели, видели чаватару, терти, залиан, диди, помде, зури, воли себе, გავაპია როცა ეს ბავშვი საერთოდ არ მივიდეს, ხო, იყო რაღაცა კომუნისტი, კომუნიზმის წევრის დროს იყო, რომ რაღაცა ცუდი როცა ღია გაკვეთილი ტარდებოდა, ცუდად ის ბავშვები ვინც ცუდად სწავლობდნენ, გაკვეთილზე საერთოდ არ მივიდნენ, იმიტომ რომ პროცენტული მაჩვენებელი არ ყოფილიყო დაბალი, ხო? არა, ჩვენ არ უნდა ვიმუშაოთ პრეარზე, ჩვენ არ უნდა ვიმუშაოთ პროცენტულ მაჩვენებელზე, ჩვენ უნდა ვიმუშაოთ კონკრეტულად ერთ ბავშვზე, ერთ ბავშვზე აღებული ინტერესებზე. Ай, ეხლა დავშვათ დღევანდელ განვითარებული მდგომარეობაში, ხომ როდესაც ასეთი სიტუაცია, მე ვფიქრობ, რომ ადგილობრივი თვითმმართველობაც, პროკურატურაც, არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებაც უნდა იფიქრონ იმ ბავშვებზე, რომლებსაც არ აქვს დღეს ინტერნეტის საშუალება, ხო, ბევრი ოჯახია.
გენიძახეთ რომ უნდა ჩავატაროთ ონლაინ გაკვეთილები, ონლაინ გაკვეთილები როგორ ჩავატარებ ამ ონლაინ გაკვეთილებს, თუ ბავშვი და თუ ოჯახს არ აქვს იმის საშუალება რომ ჩაერთოს ინტერნეტი, თქონდეს ინტერნეტი. მე სამწუხაროდ დღეს არ მაქვს ის ინფორმაცია, ადგილობრივი თვითმართველობის წარმომადგენლებმა დაუშვათ მოიძიეს თუ არა იმ ახალგაზრდების მონაცემები, რომლებსაც არ აქვთ ინტერნეტი და გაუაქტიურეს თუ არა მათ ინტერნეტი, ხო? ჩვენ ეს ბავშვები საწავიდნენ ახლა იზოლაციაში არიან, არც ინტერნეტი არ აქვთ, გაკვეთილზე ვერ ერთვებიან, ვერაფერს ვერ აკეთებენ, შესაბამისად ძალიან რთულ მდგომარეობაში არიან. შესაბამისად ამიტომ ვამბობ, რომ უნდა ტარდებოდეს კვლევა, ინტერესების კვლევა, საჭიროებების კვლევა, ყოველთვის, აი ყოველწლიურად, ყოველი სექტემბრის დასაწყისში, ყოველი იანვრის დასაწყისში, სკოლებში, სკოლები, ადგილობრივი თვითმფარველობა, ფსიქოლოგები, ახლა ძალიან ბევრი სკოლა ფსიქოლოგია და ყავს, ხო, წარმოუდგენელია, როდესაც ეს პროექტი მე დავიწყე და ფიქრობდი ახლა რომ აი ჩემი საქმე იყო რომ გამეკეთებინა ხო პოპულარიზაცია რეფორმის, ძალიან ადვილია და მივიდოდი ახალგაზრდებთან, მივიდოდი მშობლებთან და მეტყოდი რომ გამარჯობათ, არსებობს ასეთი პროექტი, ასეთი რეფორმა, გვაქვს გადასარევი კანონი, ახალგაზრდები არ ისჯებიან, განგიდება, აქვთ განგიდება, შემდგომში ისინი დავშვა ჩვენ ვაკვირდებით, როდესაც გავაკეთეთ და სამუშაო შეხვედრა და ერთ-ერთი სოციალური სამსახურის წარმომადგენელს უკითხე ხო რომ აი დაუშვათ თქვენ დაუშვათ იმაშებით ან მომიდა ბავშვი და რას აკეთებთ ხო გამგდების ვაში. შესაძაც საუბრობდით რომ აი რა არის რასაც სიტუაცია აი სოციალურ სამსახურებში სადაც ბავშვები ყოველკვირეულად ხადდებიან დაუშვათ და ამ ბავშვებს აკვირდებიან. რას აკეთებთ იმისთვის რომ პრევენციები, პრევენციული ზომები იყოს მიღებული. ნუ არაფერი ჩვენ უბრალოდ დავაკვირდებით და სტატისტიკა გვაქვსო, ხო? აგრეთვე იქ იყო პრობლემა ის რომ ფსიქოლოგების ნაკლებობა, ხო? ეს მასშტაბები უნდა შევდნენ ეს ბავშვები ამ ფსიქოლოგებს და საუბრობენ ფსიქოლოგებმა უნდა გაარკვიონ რა პრობლემებია, რა არის რა სიტუაცია, როგორ მიდის ამ ბავშვის მდგომარეობა, ხო? აი გამიდა ეს პერიოდი, როდესაც მას აკვირდებიან, მე რა ხდება, სად მიდის ეს ბავშვი, გამოსწორდა, არ გამოსწორდა. ხო, სამწუხაროდ აი ძალიან მე ვფიქრობ, რომ აი ძალიან ცოტა სერვისები გვაქვს იმისთვის, რომ ახალგაზრდები იყვნენ ჩართულები, აი მაგალითად ვიტყვი ახალციფის მაგალითზე, კი ადგილობრივი თვითმართველობის ახალგაზრდული სამსახურები ატარებენ და რა სხვადასხვა სახის ტრენინგებს, განსხვავებული პროგრამებიც აქვთ, ღონისძიებებიც აქვთ, მაგრამ აქ მიდიან ბავშვები საკუთარი სურვილით, ხო? და მიდიან წარმატებული ბავშვები, აი ძალიან ცუდი ტერმინია ეს, დავარცხნილი ბავშვები მიდიან, ხო? და სად არიან ის დანარჩენი ბავშვები? ხო არა არიან, აი არა გვაქვს აუზი, არ არის კორტი, არ არის შოგურთის მოედანი, არა გვაქვს ნაკლები საშუალება, არ არის ადგილი, სად კინოთეატრი არა გვაქვს, უბრალოდ კინოთეატრი არა გვაქვს, სადაც ბავშვი შეიძლება წავიდეს. ეს მე ვამბობ ქალაქის მაგალითზე და რა ხდება ახლა ნაუშად სოფლებში, ხო? იქ საერთოდ ვერავინ ვერ არის, გამოვიდა ბავშვი სკოლიდან და სად წავიდა, ხო? ამიტომაც ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი ყურადღება არის მისაქცევი და ძალიან ინტენსიურად უნდა ვაკვირდებოდეთ ეს ჩვენი მოვალეობა და ძალიან რთულია დავუშვათ, ვერც ერთივე ერიკისრებს თავის თავზე ამხელა დიდ ტვირთს, ვერც არასამთავრობო სექტორი, ვერც ცალკე პროკურატურა, ვერც მანდატური სამსახური, ვერც სკოლა, ყველა ერთად უნდა გავერთიანდეთ რაღაცა ერთიანი სტრატეგიული სამოქმედო გეგმა უნდა იყოს, სადაც უნდა იქნება დაწერილი ყველა პუნქტი სათითაო და შემდგომში ყველა ერთად ნაბიჯ-ნაბიჯ უნდა განვახორციელოთ ჩვენს მიერ დაკისრებული ვალდებულებებს. სხვანაირად ხო, მე დავიწყე იმით, რომ მეგონა რომ ამ პოპულარიზაციას გავაკეთებდი და მორჩა, ხო, ძალიან გადვიდია, სკოლებში ღონისძიებებს ჩავატარებდი, ზოგან ჯანსაღი ცხოვრების წესის შესახებ, ზოგან ბავშვად ნაადრევ ქორწინებაზე, ზოგან ტოლერანტობაზე, მაგრამ ძალიან ღრმა არის პრობლემა, ძალიან დიდია პრობლემა და მივხვდი დავუშვათ ეს ერთი პატარა განხორციელებული პროექტი წარმოუდგენელია ამაზე რაღაცა შედეგებზე გავიდეთ. ის შედეგი რაც ჩემია ჩვენი პროექტის იყო და მიზანი რაც იყო რომ პოპულარიზაცია მოგვეხდინა, რა თქმა უნდა მოახდინეთ, მაგრამ თვლი რომ გასაკეთებელი მართლა ძალიან დიდია და ძალიან რთული
ინფორმაცია ყველაფერის გაკეთება თუ არ გავერთიანდებით ყველა ერთად და თუ ჩვენი თანამშრომლობა არ იქნება დაუშვათ კონსტრუქციული. А есть ли у вас данные про Нино Цминду? Вот какова здесь ситуация? И проводили ли здесь тоже какие-то мероприятия? Нино Цминдис станки агрегули статистика халакебис михедвит арамакс, маграм мемакс амсхеджавахетсе როგორც გითხარით და გითხარით რომ სამწუხაროდ მესამე ადგილი ჩემთვის რაღაცა ძალიან მტკივნეულია. А რაც შეეხება Нино Цминдас, კი Нино Цминдаში ავატარეთ რაღაცა ღონისძიებები სკოლებში იმ სამო როგორც მოგეხსენება ჩვენ გვაქვს სამოქალაქო კლუბები გახსნილი სხვა პროექტის პარალელში და ამ სამოქალაქო კლუბებში ჩავატარეთ სხვადასხვა სახის ღონისძიებები და აქციები მაგალითად ახლა მოგეხსენებათ რომ კარანტინის პერიოდია და აი ვერ მოახერხეთ რომ ტრენინგები ყოფილიყო და ან აქციები ან ღონისძიებები მასშტაბური, მაგრამ ჩვენ გადავედით როგორც ყველა დისტანციურად სოციალური ქსელებით, ზუსტად დღეს დამთავრდა ახლა სოციოლიდეორგოლების კონკურსი და ძალიან ლიდეორგოლების და პოსტერების კონკურსი, მოსავლელმა მოამზადეს აი ეს აქციის ლიდეორგოლები, ამ ლიდეორგოლებს ჩვენ ახლა შევაჯამებთ, შედეგებს შევაჯამებთ და შემდგომში ყველა ლიდეორგოლი გახდება საჯარო და განსავსდება სოციალურ სივრცეში. დამერწმუნეთ ძალიან კარგად ახლა მივიღე ზუსტად ნადრე ქორწინებაზე. აი ძალიან კარგი ლიდეორგოლი ახალგაზრდები აზროვნობენ, ახალგაზრდები ფიქრობენ, ახალგაზრდებს უნდათ უბრალოდ გჭირდებათ სწორი მიმართულების მიცემა იმისთვის, რომ განვითარდნენ, გაფართოვდნენ და შეძლონ ის, რომ მაქსიმალურად იყვნენ ჩართულები ყველა აკადემიური მოსწრების, არა მარტო კარგი აკადემიური მოსწრების, ცუდი აკადემიური მოსწრების მოსწავლეებით ამ სახის ღონისძიებებში. Спасибо. Спасибо, что согласились на интервью и что предоставили столько важных и очень много информации по этому вопросу. Дорогие радиослушатели, напомню, что по скайпу мы говорили с Макой Судадзе, председателем Ахалцевского молодежного центра, о их новом проекте. До свидания.